არ შეიძლება არ ვახსენოთ ლევან ცუცხერიძეს, სრულიად გამორჩეული ბრწყინვალე ქართველი მხატვარი, რომელიც 95 წლის ასაკში გარდაიცვალა და მართლა არისტოკრატი მხატვრობაში, თუკი შეიძლება ამ ფორმულირებით, მითოსი იყო ფოლკლორი, პოეზია, მისი საკვლევი სფერო, მარიკა და მხატვრობაში იყო საოცრად პრაქტიკოსი და თან თეორიტიკოსი, იმიტომ რომ იმდენად დიდი სიღრმე იყო მის ფერწერაში, ჯერ შეთი თავიდან ბოლომდე ქართულ საწყის ზენასაზრდოები მხატვარი იყო, რომელმაც ქართული ორნამენტი აიყვანა სრულიად სხვა ფანტაზიაში და მისი ნამუშევრების დათვალიერება სრულიად გამორჩეული მისი თაობის მხატვრობისაგან, აი და საოცრად დახვეწილი ისეთი ფერებით გამორჩეული, რომელსაც გამოარჩევდი ყველასგან და მისი მოღვაწეობა ზოგადად იმ ფრესკების ჩახატვით, რომელიც დღეს აზოგი აღარ არსებობს და სწორედ ლევან ცუცხერიძის ჩანახატებით შეიძლება შეგვექმნას მასზე შთაბეჭდილება, ცალკე სფეროა. სიონიდან იქნება შაბათს მისი დაგრძალვა 2 საათზე და ალბათ ესეც სიმბოლურია, იმიტომ რომ სიონში რო შეხვალ არ შეიძლება არ შეამჩნიო ის საოცარი ნამუშევრები, რომელიც არის კედებზე, ცოტა დოზის სამწუხაროდ, მაგრამ მაინც გამორჩეული და თვითყობადი და ისიც სიმბოლურია ალბათ, რომ გალაქტიონის დაბადების დღეზე გარდაიცვალა, იმიტომ რომ მისი საყვარელი პოეტი იყო და ძალიან დიდი გავლენა იყო მის შემოქმედებაში გალაქტიონისა და მისი ბოლო ინტერვიუ ჩვენმა ჟურნალისტმა თეკლა ქველაძემ ჩაწერა და ჩვენ ახლა შეგვიძლია ბატონ ლევან ცუცხერიძის ბოლო ინტერვიუდან რამდენიმე ფრაგმენტი მოვისმინოთ. დღეში დახლებით 5-6 საათი ვზივერ ჩემ დასგასთან და მხატავრად მოვდა. ხატავ ძალიან დიდი სიყვარულით და სიყვარულის გარეშე ფერწერის ყურებაც არ შეიძლება. საყვარელი პოეტი მაინც რომელია? რა თქმა უნდა, გალაქტიონი გამორჩეულად და ნიკოლ ბარათაშვილი, ეს საოცარი ბერანია, საოცრება. მიხრის მიმაფრენს უგზო უკლოდ ჩემი ბერანი, უკან მომშხავდის თავბედითი შავი ყორანი. და მართლაც აი ესე მიგვაფრენდა და მიგვაფრენს კიდე დიდი ხანი ლევან ცუცხერიძის შემოქმედება, იმიტომ რომ ვისაც ესმის მხატვრობა და უყვარს მხატვრობა, არ შეიძლება ძვირფასი არ იყოს ეს სახელი და ჩვენ ვიზიარებთ ბატონ ლევანის. სხვა თუ არაფერი, ვეფხისტყაოსნის სერია, საოცარი სერია, არ შეიძლება სხვა ვეფხისტყაოსნის არაერთ ილუსტრაციაში აგერიოს. შეხედავ და იცი რომ ეს არის ცუცხერიძე და გალაქტიონზე მართლა რა უცნაური დამთხოვა მოხდა, რომ ის დაბადების დღეზე გარდაიცვალა. შაბათს 14 საათზე დაკრძალვა სიონის ტაძრიდან.